თუ ზაფხულობით ეძებთ თქვენთვის და თქვენი შვილებისთვის ბუნებრივ გამოსავალს მწერების მოსაშორებლად, ამაში ეს ზეთები ნამდვილად დაგეხმარებათ. ეს ძლიერი ზეთები საუკუნეების მანძილზე ფასდებოდა მათი ჯანმრთელობისთვის სასარგებლო თვისებების გამო და მათ შორის მწერების მოგერიების უნარის გამო. არომატიკა გთავაზობთ რამოდენიმე ეთერზეთს, რომელთა სუნი აფრთხობს მწერებს და მათი გამოყენება შესაძლებელია როგორც ჰაერზე სეირნობისას, ასევე ოთახის არომატიზაციისთვის. განსაკუთრებით ეფექტურია ამ მიზნით მიხაკის, ჩაის ხის, ლავანდის, როზმარინის, პიტნის, გერანის, კედარის ეთერზეთების გამოყენება. შესაძლებელია ასევე არომანარევების დამზადებაც. არომანარევების დამზადების წესები და მათი გამოყენების მეთოდები კი იხილეთ ვიდეოს აღწერაში.